სესხის წინსტრებით დაფარვა. წინსტრებით დაფარვის ღილაკზე დაჭერის შემდეგ გადადიხართ ახალ გვერდზე, სადაც მოცემულია სესხის დასახელება, ტიპი და მიმდინარე ნაშთი. თქვენ უნდა აირჩიოთ ანგარიში, საიდანაც გსურთ სესხის დასაფარად თანხის ჩამოჭრა. წინსტრებით დაფარვის მეთოდი. წინსტრებით დაფარვის თარიღი, რომელიც შესაძლოა იყოს მომავალშიც. წინსტრებით დასაფარი თანხის მოცულობაში შეგყავთ თანხის სასურველი ოდენობა და აჭერთ გამოთვლას. გამოჩნდება ცხრილი, სადაც დეტალურად არის ნაჩვენები წინსტრებით დასაფარი თანხის გადანაწილება, წინსტრების საკომისიო, დარიცხული პროცენტი, ძირი. შესრულების ღილაკზე დაჭერისას გამოვა ფანჯარა, რომელიც მონაცემების გადამოწმების შემდეგ უნდა დაადასტუროთ. განაცხადი გამოიგზავნება ბანკში. თქვენი პასუხისმგებელი ბანკირი განიხილავს მას და დაგიკავშირდებათ.